ამ თემაზე და ამ საკითხზე არ არსებობს ერთი ესეთი ეტალონი, რომელიც წერია სადმე ბიბლიაში ვთქვათ და არის დოგმა, რომ აი ეს ასე უნდა იყოს. ჩვენ მივდივართ ძალიან ფართო ნაბიჯებით თავისუფლებებისთვის მეტი გარანტიების შექმნისთვისკენ. ჩვენ მივიღებთ ძალიან სერიოზულ გადაწყვეტილებას. იმავე მთავრობამ დაამტკიცა ადამიანის უფლებების დაცვის სტრატეგია, შემდგომი შვიდწლიანი პარლამენტის მოვა ეს დოკუმენტი, სტრატეგია და სამოქმედო გეგმამოყვება. მივდივართ წინ ამ მიმართულებით. ბუნებრივია, რომ საზოგადოებაში ყოველთვის არის ხალხი, რომელსაც კიდე მეტი უნდა. ეს ხალხი რომ არ იყოს, მაშინ პროგრესი გაჩერდებოდა. მაგრამ როდესაც თუ მივყვებით მხოლოდ მათ, ვისაც კიდე მეტი უნდა, შეიძლება პირიქით ძალიან უკან აღმოჩნდეთ. ამიტომ ყველა მოსაზრებას ვისმენთ, ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა არის მისაღები, ეს არის ძალიან სერიოზული თემა, არა იმიტომ რომ ევროპა გვთხოვს ამას, არამედ იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს მოთხოვნილება, რომ ვიღაცამ ჩვენ არ დაგჩაგროს იმის გამო, რომ რაღაცა ჩვენი თვალისფერი არ მოწონს, ან ჩვენი კუთხური წარმომავლობა, ან ჩვენი განათლება, ან ჩვენი ასაკი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს კანონი იქნება ჩემი აზრით წინგადადგმული ნაბიჯი, მაგრამ უნდა ვიაროთ ისე, რომ საზოგადოებას ესმოდეს, რატომ მივდივართ წინ. ძალით თავსმოხვეული კონცეფციები სადამდე მიდის, ნახეთ. ჩვენ საქართველოს უნდა გავაუმჯობესოთ. ჩვენ ქართველი ადამიანების ცხოვრება უნდა გავაუმჯობესოთ და არა სხვანაირებად ვაქციოთ ისინი. ეს კანონი ზუსტად ასეთი იქნება.